ხო, ესე იგი ვიწყებთ განმარტებებიდან და განმარტებებში ვიწყებთ ელემენტარული განმარტებებით, ეს არის რა არის მონაკვეთი. მონაკვეთი ეწოდება წრფის ნაწილს, რომელიც შედგება ამ წრფის ორი განსხვავებული წერტილისაგან და მათ შორის მდებარე ამ წრფის ყველა წერტილისაგან. მოცემულ წერტილებს მონაკვეთის ბოლოები ეწოდებათ, მაგალითად A წერტილი და B წერტილი და AB მონაკვეთი აღინიშნება, აი როგორც აქ გვაქვს პრეზენტაციაში, AB, ან MN, ან FK და ასე შემდეგ. რაც ეწოდება სხივი. სხივი ეს არის წრფის ნაწილი, რომელიც შედგება ამ წრფის ერთი რომელიმე მოცემული წერტილისაგან და მის ერთ მხარეს მდებარე ამ წრფის ყველა სხვა წერტილისაგან. ამ წერტილს სხივის სათავე ეწოდება. რა თქმა უნდა, თუ მე წრფეზე ავიღებ ერთ წერტილს და ერთ მხარეს განვიხილავ წრფის სხვა წერტილებს, მივიღებ ერთ სხივს, თუ მეორე მხარეს განვიხილავ იგივე წერტილის მიმართ, მაშინ მივიღებ მის საწინააღმდეგო, ანუ პირველი სხივის საწინააღმდეგო სხივს, ამიტომ ასეთი ჩანაწერი გვაქვს აქ, რომ ერთ წრფეზე მიიღება საერთო სათავის მქონე ურთიერთსაწინააღმდეგო სხივები, ორი სხივი. როგორ აღვნიშნავთ სხივს? სხივს ისევ და ისევ აღვნიშნავთ ორი ასოთი, პირველი ასო აუცილებლად უნდა იყოს სხივის დასაწყისი, ანუ საწყისი და მერე ნებისმიერი წერტილი ამ სხივზე, ვთქვათ AC სხივი, DE სხივი და ასე შემდეგ. რას ეწოდება კუთხე? კუთხის განმარტებაში ძალიან ბევრს მოძდით შეცდომა. კუთხეს უწოდებენ მხოლოდ საერთო სათავის მქონე სხივს. და ეს არის ძალიან ხშირად შემხვედრი შეცდომა იმ მხრივ, რომ კუთხე არ არის მხოლოდ ორი სხივი. ანუ კუთხე არის საერთო სათავის მქონე ორი განსხვავებული სხივით და მათ შორის მოქცეული სიბრტყის ყველა წერტილთა სიმრავლისაგან შედგენილი ფიგურა. ანუ ეს არის სიბრტყის წერტილთა სიმრავლე, რომელიც მოქცეულია საერთო სათავის ორ სხივზე და სხივს შორის. ამ საერთო სათავეს ეწოდება კუთხის წვერო, ხოლო სხივებს უწოდებენ კუთხის გვერდებს. გასაგებია, რომ კუთხეს გააჩნია ორი გვერდი და წვერო გასაგებია ერთადერთია. კუთხე აღინიშნება ორნაირად, ან ერთი რომელიმე ასოთი და ეს ასო აუცილებლად უნდა იყოს წვერო, ან სამი ასოთი, სადაც შუაში აუცილებლად უნდა იყოს მოქცეული კუთხის წვერო. მაგალითად, კუთხე M, კუთხე ABC, კუთხე MNK და ასე შემდეგ. ცხადია, რომ ამ აღნიშვნაში ABC-ში B უნდა იყოს კუთხის წვერო. საკმაოდ მარტივი საკითხები, ამიტომ აქ არ გავჩერდები. შემდეგი, რაც გვინდა რომ ვთქვათ, ეს არის კუთხის სახეები. კუთხის სახეებს რაც შეეხება, ეს საკმაოდ ცნობილი არის, ამიტომ ცოტა მარტივად ვიტყვი. ეს არის მახვილი კუთხე, რომელიც არის 0-დან 90 გრადუსამდე. რა არის გრადუსი და კიდე კუთხის აზომერთეულებს ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მახვილი კუთხე, რომელიც აი ასეთი ჩანაწერით ჩაიხატება, მართი კუთხე, რომელიც 90 გრადუსს უდრის, ბლაგვი კუთხე, რომლის სიდიდე არის 90-სა და 180 შორის, გაშლილი კუთხე, რომლის გრადუსული ზომა არის 180 გრადუსი და სრული კუთხე, მთლიანი კუთხე, რომელიც გრადუსული ზომით არის 360 გრადუსი. ეს არის კუთხის სახეები. ამ კუთხეების გარდა თქვენ და საერთოდ კუთხეებში სხვა განმარტებები არ არსებობს. კუთხეს შიგნით შეგვიძლია გავავლოთ, აი აქ არის დახატული კუთხე ABC, აი B წვეროდან მე შემიძლია კუთხეს შიგნით გავავლო ნებისმიერი სხივი. ნებისმიერი რამდენის თქვენ გაგიხარდებათ, მაგრამ მათ შორის არის ერთადერთი სხივი, რომელიც ამ კუთხეს გაყოფს ორ ტოლ კუთხედ. მაგალითად, ამ ნახატში ეს არის BC და ამ BC-ს ეწოდება ბისექტრისა. ანუ ბისექტრისა არის სხივი, რომლის სათავე ემთხვევა კუთხის წვეროს
და ამ კუთხეს ორ ტოლ კუთხედ ყოფს. თქვი რომ კუთხეს გააჩნია ერთადერთი ბისექტრისა და ჩანაწერი მიწერია კუთხე ABC უდრის კუთხე CBD-ს. აქაც მე მგონი გასაგებია ყველაფერი. ახლა გადავიდეთ ორი კუთხის ურთიერთმდებარეობაზე. ანუ რა მდებარეობა შეიძლება გქონდეს ერთ სიბრტყეზე მდებარე ორ კუთხეს. გასაგებია რომ კუთხეები შეიძლება იკვეთებოდნენ გვერდების მხრივ, გქონდეთ საერთო რაღაცა ნაწილი, მაგრამ ამ წუთში ვსაუბრობთ განსაკუთრებულ, ასე რომ ვთქვათ, გამოყოფილ კუთხეებზე. ეს არის მოსაზღვრე კუთხეები, რომელიც ასეთნაირად არიან ერთმანეთთან ურთიერთკავშირში. ანუ მათ აქვთ ერთი საერთო გვერდი, აი ეს გვერდი, რომელიც არის საერთო და დანარჩენი ორი გვერდი არის დამატებითი სხივები. აი ზემოთ თქვი რომ ურთიერთსაწინააღმდეგოდ მიმართული სხივებიო, ზუსტად ის ორი ურთიერთსაწინააღმდეგო სხივები უნდა იყვნენ ამ ორი კუთხის დანარჩენი ორი გვერდი. რადგან ურთიერთსაწინააღმდეგოა, გასაგებია რომ მთლიანი კუთხე იქნება გაშლილი კუთხე და ის იქნება 180 გრადუსი და შესაბამისად მოსაზღვრე კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი. ჩანაწერი გასაგებია. შემდეგ ეს არის ვერტიკალური კუთხეები. ანუ კუთხეები, რომელთა საერთო წვერო აქვს და გვერდები, პირველი კუთხის და მეორე კუთხის გვერდები წარმოადგენენ დამატებით სხივებს, ურთიერთსაწინააღმდეგოდ მიმართულ სხივებს. ამ შემთხვევაში აქ ამ ნახატზე გვაქვს ორი ასეთი წყვილი, BA და CD კუთხეები. ეს კუთხეები ტოლია. ცხადია, რომ A და B არის მახვილი კუთხეები და C და D არის ბლაგვი კუთხეები. რაც შეეხება მოსაზღვრე კუთხეებს, აი რაც ზემოთ თქვით, ჩვენ თუ ეხლა ამ ნახატში, ქვედა ნახატში მოვინდომებთ მოსაზღვრე კუთხეების მოძებნას, გამოჩნდება, რომ მაგალითად კუთხე B-ს აქვს ორი მოსაზღვრე. B კუთხის მოსაზღვრე არის C კუთხე და ასევე B კუთხის მოსაზღვრე არის D კუთხე. ასე რომ დაიმახსოვრეთ, რომ ერთ რომელიმე კუთხეს არ აქვს მნიშვნელობა ბლაგვი იქნება თუ მახვილი. აუცილებლად გააჩნია ორი მოსაზღვრე კუთხე. მე მგონი ესეც გასაგები არის. შემდეგი რაც მინდა გითხრათ კუთხეებზე, ეს არის კუთხეები, როდესაც მიიღება ორი პარალელური წრფის მესამეთი გადაკვეთისას. რა თქმა უნდა, თქვენ მეტყვით პარალელური რაღაცა წრფეებიაო. ასეთი ელემენტარული საკითხები თქვენ სკოლაში ძალიან ადრე გაქვთ ნასწავლი, მე-5, მე-6 კლასში და ამიტომ ასეთ ელემენტარულ საკითხებზე არ შევჩერდი. პირდაპირ ვგულისხმობთ, რომ რას ნიშნავს პარალელური წრფეები ვიცით. ანუ მოკლედ რო ვთქვათ, პარალელური არის ორი წრფე, თუ ისინი მდებარეობს ერთ სიბრტყეზე და ერთმანეთს არ ჰკვეთენ. ანუ საერთო წერტილი არ გააჩნიათ. ცხადია, რომ ერთ წრფეს გააჩნია უამრავი პარალელური წრფე და ამ კუთხეების თვალსაზრისით მე აქ განხილული მაქვს ორი პარალელური წრფე. ზემოთ რო და ქვემოთ გავლებული ორი პარალელური წრფე და მესამეთი არის გადაკვეთილი. ცხადია, რომ ამ გადაკვეთის შედეგად ჩვენ ვღებულობთ 8 კუთხეს, რომელიც სიმარტივის გამო დანომრილი მაქვს 1 2 3 4 5 6 7 8. თუ განვიხილავთ პირველ 4-ეულს, მაშინ ეს იქნება წინ ნათქვამი ვერტიკალური და მოსაზღვრე კუთხეები და აქ ყველაფერი გარკვეულია. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია 5 6 7 8 კუთხეების დროსაც. მაგრამ საინტერესოა რა ურთიერთობაში არის, თქვათ, ერთიანი და ხუთიანი კუთხე, თქვათ, ორიანი და 8-იანი კუთხე. ამ კავშირს მარტივად გამოდის და მტკიცდება, მე უბრალოდ პირდაპირ შედეგებს გეუბნებით. მაგრამ გასაგები რო იყოს, იმ ტერმინები არის შემოტანი, ანუ სახელდება აქვთ. მაგალითად, კუთხე 2-ს და კუთხე 7-ს უწოდებენ გარე ცალმხრივ კუთხეებს. გარე იგულისხმება, რომ ამ ორი პარალელური წრფის გარეთ არის, სხვადასხვა მხარეს არის. და ცალმხრივად იგულისხმება, რომ ამ კვეთი წრფის ერთ მხარეს არის.
ანუ 2-იანი და 7-იანი არის გარე ცალმხრივი კუთხეები. ანალოგიურად 3 და 6 იქნება შიგა ცალმხრივი კუთხეები. ეხლა რაც შეეხება ჯვარედინ კუთხეებს. ჯვარედინად უწოდებენ ისეთ კუთხეებს, რომლებიც ამ მკვეთი წრფის სხვადასხვა მხარეს არიან. მაგალითად 3 და 5, 4 და 6, 1 და 7 და ასე შემდეგ. აი რაც შეეხება მათ შორის ურთიერთკავშირს, აი ეს აქ გვაქვს ჩამოწერილი, რომელიც შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ეს ვიდეო ნახოთ და კარგად და მარტივად გაიაზროთ რა რომელი კუთხის ტოლია. აქ გვაქვს შიგაჯვარედინი კუთხეები რომ ტოლია, მაგალითად 3 და 5, 4 და 6, გარეჯვარედინებიც ტოლია. რაც შეეხება შიგა ცალმხრივ კუთხეებს, აი მაგალითად 3 და 6, აი ეს ორი კუთხე ჯამში გვაძლევს 180 გრადუსს. ისევე როგორც ყველა სხვა ჯვარედინი კუთხეები. ამას აღარ ჩამოვყვები, საკმაოდ მარტივია და ჩანს კიდევაც რა წერია, რაც შეეხება ბოლო, ასე რომ ვთქვათ, თეორიულ საკითხს, რაც დღეს მინდა გითხრათ, ეს არის ასეთი მდგომარეობის და ასეთი თანაკვეთის დროს, როგორი კუთხეები არიან ერთმანეთის ტოლი. როგორც ხედავთ, აქ პირველი და მესამე არის ვერტიკალური კუთხეები და ტოლია. მესამე და მეხუთე ტოლია როგორც შიგა ჯვარედინი და შესაბამისად მეხუთე და მეშვიდეც ტოლია როგორც ვერტიკალური კუთხეები. ანუ გამოდის რომ მახვილი პირველი, მესამე, მეხუთე და მეშვიდე კუთხეები არის ერთმანეთის ტოლი. ზუსტად ანალოგიურად აი ეს მეორე, მეოთხე, მეექვსე და მერვე არის ბლაგვი კუთხეები და ისინი ერთმანეთის ტოლია. ანუ რომ შევაჯამოთ ეს სლაიდი, რას გვეუბნება? თუ გვაქვს ორი პარალელური წრფე და გადაკვეთილია მესამეთი, მაშინ მივიღებთ 4 მახვილ ერთმანეთის ტოლ კუთხეს, მივიღებთ 4 ბლაგ ერთმანეთის ტოლ კუთხეს და შიგა ცალმხრივი შიგა ჯვარედინი კუთხე, შიგა ცალმხრივი და გარე ცალმხრივი კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი, ხოლო ჯვარედინი კუთხეები არის ერთმანეთის ტოლი. აი ეს იყო ის თეორიული საკითხები, რაც დღეისთვის, დღევანდელ ვებინარისთვის მინდოდა მეთქვა. საკმაოდ მარტივი საკითხებია. ეხლა შემდეგი რაც არის ამ ჩვენს პრეზენტაციაში, ეს არის რაც მე გითხარით შეკრებილი ის საკითხები, რომლებიც ამოღებულია თქვენი საშანდელი, შაშანწინდელი და წინა გამოცდების ბილეთებიდან. ანუ ეს არის ის ერთად მოგროვილი საკითხები, რომლებიც შეეხება ჩვენს დღევანდელ თეორიულ საკითხებს. ყველა ეს საკითხი არის მოცემული სხვადასხვა წლებში. წლები არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი არის თვითონ თემატიკა. მე ახლა ასე სწრაფად იმიტომ გადავდივარ ამ პრეზენტაციას, რომ თითოეული ეს ამოცანა დღეს მინდა ამოხსნა. ანუ ჩვენ დღეს ახლა დავდგებით და ამ ყველა ამოცანას ამოხსნით. აი ეს არის ასე რომ ვთქვათ, ჯერჯერობით პირველი ნაწილი ჩვენი ურთიერთობის. ახლა როგორ გავაგრძელებთ? ანუ ჩვენ ახლა მე უпростად გაგიზიარებთ სხვა დაფას, ანუ დაფას, რომელზეც მე ამ თითოეულ ამოცანას ცალ-ცალკე ამოხსნი. რო გთხოვეთ, რომ მოამზადეთ პასტა რვეული, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ მოამზადოთ ეს პასტა რვეული და ჩემი ამოხსნები თქვენ რვეულებში გადაიწეროთ. მე მგონი მზათა ხართ და ამიტომ შეგვიძლია ასე რომ ვთქვათ, დაწყება, ანუ როგორც ხედავთ, თქვენთან არის გაზიარებული დაფა, რომელზეც იქნება თითოეული ეს ამოცანა ამოხსნილი და მე ახლა ჩემ გამოსახულებას ვეღარ ნახავთ და ამიტომ მოდი დავიწყოთ მუშაობა. მას ასე, როგორც შევთანხმდით,
პირველი ჩვენი ამოცანა ესე იგი იყო გაბოდიშით აი ჩვენი პირველი ამოცანა იყო საკმაოდ მარტივი, ეხლა თქვენ ვერ შეამჩნიეთ იქ როგორ იყო, მაგრამ საკმაოდ მარტივი იყო და ანუ რას ეხებოდა პირველი ამოცანა. მოდი მე წავიკითხავ და ამოცანა მდგომარეობს შემდეგში. 72 გრადუსიანი კუთხის სიდიდე გამოსახეთ რადიანებში. მე გითხარით რომ კუთხის საზომ ერთეულებზე ცოტა მოგვიანებით გესაუბრებოდით და აი ახლა გესაუბრებით ამ კუთხის საზომ ერთეულებზე. ანუ კუთხეს ზომავენ გრადუსებში. ანუ კუთხის საზომი ერთეული არის გრადუსი. როგორ არის ეს გრადუსი მიღებული? აი მთლიანი სრული კუთხე, რომელიც ჩვენ ვიცით, მთლიანი სრული კუთხე არის 360 გრადუსი. ანუ მიანიჭეს რომ მთლიანი კუთხე იყოს 360 გრადუსი. შესაბამისად მისი 360 ნაწილი იქნება 1 გრადუსი. ანუ 1 გრადუსის საზომი კუთხე თუ ვიცით, შეგვიძლია დავთვალოთ ნებისმიერი კუთხე. ამიტომ მე რომ מחვილ კუთხეზე ვთქვი რომ კუთხე არის 90 გრადუსზე ნაკლები, ცხადია რომ ამ კუთხის ზომა, თქვათ კუთხე A, מחვილი კუთხისა, უნდა იყოს ნაკლები 90-ზე. ანალოგიურად ბლაკ კუთხეზე და ასე შემდეგ. ანუ კუთხის საზომი ერთეული გრადუსი მიღებულია მთლიანი კუთხიდან, ანუ სრული კუთხიდან. აი ახლა ისმის კითხვა რადიანები რა არის? რადიანების განსაზღვრა იმიტომ გვჭირდება რომ შემდეგ თქვენ ტრიგონომეტრიაშიც, შემდეგ თქვენ წრეწირის ნაწილების, სექტორების, სეგმენტების განსაზღვრებაში და ამოცანების ამოხსნაში გჭირდებათ რადიანული ზომა. როგორ შემოიტანეს რადიანული ზომა და რატო გახდა საჭირო? როდესაც არა 360 გრადუსს, ანუ ჩვენ რომ ტრიგონომეტრიაში საზღვრავთ რაღაც დიდ კუთხეებს, იქ უკვე რეალობასთან დაკავშირებულ კუთხეებს ვერ განვართავთ. ამიტომ მათთვის იყო საჭირო რომ ახალი საზომი ერთეული შემოიტანათ და შემოიტანეს ასეთნაირად რომ თუ გვაქვს 360 გრადუსი უკვე აღნიშნული სრული კუთხე, მაშინ მოდი 360 გრადუსი შეესაბამებოდეს ისეთ რადიანულ ზომას, რომ ამ რადიანის 2π ერთეული, ანუ 2ჯერ π რადიანი, იყო 360 გრადუსი. π მე მგონი გახსოვთ, ერთადერთი პოსტულატია, რომელიც მათემატიკაში სკოლაში გამოიყენება, ეს არის 3.14. ანუ რადიანი არის ისეთი გრადუსული ზომა, რომ 2π რადიანი არის 360 გრადუსი. აი ეს არის გრადუსის და რადიანის განმარტება. ანუ ჩვენ ვიცით რა არის გრადუსი, ვიცით რა არის რადიანი და უკვე მე შემიძლია ეს ამოცანა ამოხსნა. პროპორცია გვახსოვს, ესეც ძალიან მარტივი არის, სადღაც მე-5 მე-6 კლასში ისწავლება, ამიტომ ზუსტად პროპორციის სახით გავაკეთებ ახლა ამ ამოცანას. თუ 360 გრადუსი არის 2π, მაშინ 72 გრადუსი ცხადია შეესაბამება რაღაც x რადიანს. და უკვე პროპორციით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 360 გამრავლებული x-ზე უდრის 2ჯერ 72, ეს არის 144π და x-ი აქედან იქნება 144π შეფარდებული 360-დან. გასაგებია რომ უნდა შევკვეცოთ, აქ 72-ზე პირდაპირ იკვეცება და აქ გვაქვს 2 და აქ გვექნება 5 და საბოლოოდ x-ი რადიანებში იქნება 2π მე-5. ანუ აშკარა არის რომ ამოცანის პასუხი არის B, 2π მე-5. ეხლა რაც შეეხება თქვენს გამოცდაზე მუშაობას. მე გითხარით რომ რაღაცეებს გასწავლით, გეტყვით როგორ ჯობია რომ იმუშაოთ მეთქი. ანუ როდესაც თქვენ ასეთ მარტივ
იმიტომ რომ ერთმოქმედებიანის ასეთ მარტივ ამოცანებს ამოხსნით და მიიღებთ პასუხს და იცით რომ ეს პასუხი x-ი უდრის ვთქვათ 2π5 სწორია, მართალია და ამას არ ჭირდება კიდევ შემდგომი შემოწმება, თქვენ ეს პასუხი შეგიძლიათ უკვე პირდაპირ გადაიტანოთ თქვენს საგამოცდო ფურცელზე. იქ გეტყვიან რომელია საგამოცდო ფურცელი, რა უნდა დაწეროთ და აი ასეთი მარტივი მაგალითების ამოხსნები, ჩემი რეკომენდაცია არის რომ თუ თითო-თითოდ არა, თქვათ 1, 5, 6 რომ მოგიგროვდებათ, რომელიც ნამდვილად იცით რომ უკვე სწორია და არ ჭირდება მას ხელმეორედ შემოწმება, პირდაპირ ჯობია რომ გადაიტანოთ თქვენ საგამოცდო ფურცელზე. რაც შეეხება გრადუსებს, რაც შეეხება რადიანებს გითხარით, შემდგომში როცა დამჭირდება რადიანული ზომა, რა თქმა უნდა, გაგახსენებთ, მაგრამ ასე დაწვრილებულად აღარ ვისაუბრებ. ეს ამოცანა საკმაოდ მარტივი იყო, უკვე შეგვიძლია გადავიდეთ სხვა ამოცანაზე. და შემდეგი ამოცანა ეს არის აი ასეთი ამოცანა, რომელიც პირდაპირ შეეხება ჩვენს აი იმ ორ წრფეს შორის კუთხეს და ასე შემდეგ. აი მე შევეცადე რომ რაც შეიძლება დაფაზე კარგად გამოჩენილი იყო რომ აი აქ მემუშავა. ესე იგი რატო ვაკეთებ ახლა ამას და რატო გირჩევთ რომ თქვენც ასე გააკეთოთ? რა თქმა უნდა, თქვენი საგამოცდო ფორმატი, ანუ გამოცდაზე არის შემდეგი, თქვენს ეკრანზე უყურებთ ამოცანის პირობას და თქვენ გაქვთ სამუშაო ფურცლები, რომლებზეც უნდა იმუშაოთ და ამოხსნათ ამოცანა. რა თქმა უნდა, იმას რასაც ახლა მე აქ გავაკეთებ, თქვენ რეალურად გამოცდაზე ვერ გააკეთებთ. ამიტომ ჩემი თხოვნაც არის ახლა რომ აი ეს რვეული და პასტა რო გაქვთ მომზადებული, გადახატოთ აი ეს ნახატი, რომელიც აქ ხატია. ანუ მოკიდეთ ამ ნახატს და გადაიხაზეთ. საკმაოდ მარტივი ნახაზია, აქ არ ჭირდება დიდი დრო და ახლა ის რაც გავიარეთ, რაც ვისწავლეთ, გამოვიყენოთ ჩვენ შემთხვევაში და კითხვა წავიკითხოთ პირველ რიგში. ნახაზზე მითითებული მონაცემების მიხედვით იპოვნეთ კუთხე ალფა. ну როგორც ხედავთ, ალფა კუთხე არის აი აქ მოქცეული ალფა კუთხე, რომელიც უნდა ვიპოვნოთ. პირველ რიგში რაზე მინდა მიაქციოთ ყურადღება. თითქოს ნახაზი გვეუბნება, რომ ეს ორი წრფე არის პარალელური. ანუ გვეუბნება, რომ ამ ორი წრფის პარალელობა თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ რეალურად ეს ასე არ არის. და რატო? ჩვენ თუ ჩავთვლით, რომ ეს ორი წრფე არის პარალელური, მაშინ ჩემი კუთხე, აი ეს კუთხე, უნდა იყოს 124-ის შიგაჯვარედინი კუთხე და რეალურად რადგან შიგაჯვარედინია, უნდა იყოს 124. მაგრამ 124 რო იყოს ეს კუთხე, იგი იქნება 60-ის მოსაზღვრე და მათი ჯამი უნდა იყოს 180 გრადუსი. არადა ცხადია, რომ 60-ის და 124-ის ჯამი არის 184 და 180 არ არის. მარტო ეს მიგვითითებს იმაზე, რომ ეს ორი წრფე პარალელური არ არის და ამიტომ ამის დაწერა, რომ აქ არის 120 ან სხვა რამე არ შეიძლება. ეს არის შეცდომა. რატო ვამბობ ახლა ამას? შევხედოთ აქ თუ არის 97 გრადუსი და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ესენი არის პარალელური წრფეები, თითქოს 97 და ალფა ტოლია. ანუ პასუხში რომ იწერია ეს პასუხი რომ იწერია G, პასუხი რომ იწერია, თითქოს ემთხვევა ალფას და აი ჩვენი თითქოს პასუხი G 97 და მარტივი ამოცანაა და ასე გადავედით შემდეგზე. ზუსტად აი ეს შეცდომა რო არ მოგივიდეთ, იმიტომ ამახვილებ ამაზე ყურადღებას. და იმიტომ წერია ეს პასუხი აქ, რომ თქვენ უნდა შეამოწმოთ თქვენი ცოდნა და უნდა დაფიქრდეთ, თუ ორი კუთხე, აი ეს ალფა და 97 ტოლია, მაშინ ამოცანაში რატომ არის მოცემული დანარჩენი ორი კუთხე? ზედმეტია? დაიმახსოვრეთ ეს დღეიდან და ყოველთვის.
ამოცანის პირობაში არც ერთი მონაცემი არ იქნება ზედმეტი. არც ერთი. ყველა მონაცემი უნდა გამოიყენოთ. ამიტომ რადგან თქვენ ვითომ სავარაუდოდ იფიქრეთ უიმე რა მარტივია და პირდაპირ 97 შემოხატეთ, ჩათვალეთ რომ უკვე შეგეშალათ. იმიტომ რომ აი ეს ასე რომ ვთქვათ ძირითადი ცნება რომ ამოცანის პირობაში ყველა მონაცემი უნდა გამოიყენოთ. ზედმეტი არაფერი არ იქნება, არც ერთი მონაცემი არ იქნება ისეთი, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ. ანუ თქვენ თუ ჩათვალეთ, რომ ეს ორი წრფე პარალელურია, გამოდის, რომ ალფა უდრის 97-ს და ეს ორი რიცხვი არის ზედმეტი. ცხადია, ეს არ შეიძლება, არ მოხდება და ამიტომ თქვენი ვარაუდი, რომ პარალელური იყო, ცდარია. ანუ მარტო აქედან გამომდინარე, მე უკვე შემიძლია ვივარაუდო, რომ 97 არასწორი პასუხია და პირდაპირ შემიძლია 97 გამოვაგდო. მაგრამ როგორ ვიპოვნოთ ალფა? აქ ისევ მოსაზღვრე, აქ ახლა გამოვიყენებ მოსაზღვრე კუთხეებს. რადგან აქ წერია 60 გრადუსი, მისი მოსაზღვრე კუთხე იქნება 180 გამოკლებული 60 და ეს იქნება 120 გრადუსი. 124-ის მოსაზღვრე კუთხე, აი ეს კუთხე, იქნება 180 გამოკლებული 125 და ეს იქნება 56 გრადუსი. ანალოგიურად ვისაუბრებ 97-ზე, 97-ის მოსაზღვრე კუთხე იქნება 180 გამოკლებული 97 და ეს იქნება 83. ანუ 4 კუთხეში 3 კუთხე ვიცი. ცხადია მეოთხე კუთხის მოსაძებნად აქაც არ უსწრებ წინ მოვლენებს, იმიტომ რომ 4 კუთხედის კუთხეების ჯამი, 3 კუთხედის კუთხეების ჯამი თქვენ დაბალ კლასებში გაქვთ ნასწავლი, მე-6-ში, მე-7-ში და ამიტომ ამაზე აღარ ვჩერდები, პირდაპირ ვამბობ, რომ 4 კუთხედში 4-ვე კუთხის ჯამი არის 360 გრადუსი. ამიტომ ჩემი საძიებელი კუთხე რო ვიპოვნო, აი ეს კუთხე, ცხადია ალფას ვერტიკალური კუთხეა და ეს არის საძიებელი. ანუ ჩემი ალფა საძიებელი კუთხე რო ვიპოვნო 360 გრადუს უნდა გამოვაკლო მაი მიღებული 3 კუთხის ჯამი. ანუ 120-ის 56-ის და 83-ის ჯამი. უცბად შევკრიბოთ და გამოვაკლოთ. აქ იქნება 176, 176 და 83 უნდა შევკრიბოთ. აქ შეიძლებოდა ფრჩხილების გახსნას და გამოკლება, მაგრამ მე ასე ჩავთვალე, არ არის. აქ თქვენ როგორც გაგიხარდებათ მიმატება გამოკლება, ისე გააკეთეთ, აქ არაფერი პრობლემა არ არის. 256 და 256-ს რო გამოვაკლებთ, მივიღებთ 376 უნდა იყოს. ანუ აქ იქნება 259 და რო გამოვაკლებთ, აქ იქნება 101. ანუ მივიღეთ, რომ ჩემი საძიებელი ალფა კუთხე არის 101 გრადუსი. რატო არის საძიებელი ალფა კუთხე? იმიტომ რომ აი ეს კითხვის ნიშნი დასმული და ალფა კუთხე არიან ვერტიკალური კუთხეები. ნუ გასაგებია, რომ 101 გრადუსი წერია D-ში და ანუ ჩემი პასუხი არის D. მე მგონი გასაგებია, რაც გავაკეთე, აქ მთავარი იყო იმაზე მინიშნება, რომ ნახატმა არ მოგატყუოთ. გეომეტრიის ბევრ ამოცანებს ნახატები ახლავს და იქვე არის მითითებული, რომ ნახაზებს არენდოთ და არ იფიქროთ, რომ ნახაზზე ჩანს თითქოს ეს არის პარალელური, ან თითქოს ეს არის მართკუთხა და ასე შემდეგ და აი ეს თითქოს ჩავთვალოთ ამოცანის ამოხსნაში. თქვენ უნდა იმსჯელოთ მარტო მონაცემებით, რაც კი ამოცანაში არის მოცემული. კარგით, გადავედით შემდეგ ამოცანაზე. ნომერი მე-3. აქაც როგორც ხედავთ, ანალოგიური ტიპის ამოცანა არის, ოღონდ ცოტა უფრო გართულებული იმ კუთხით, რომ არ არის გრადუსებით მოცემული კუთხეები.
არის მოცემული ალფა, ბეტა, გამა და ასე შემდეგ. ცხადია იმ ამოცანის შემდეგ ამის ამოხსნაზე ბევრს აღარ ვისაუბრებ, პირდაპირ გადავალ ამოცანის ამოხსნაზე. ცხადია აქ ნახატიდან პირდაპირ ჩანს რომ ესენი პარალელური არ არის და ამიტომ ისინი ტოლი არ არის ალფა და გამა მაგალითად, ამიტომ წინა ამოცანის ანალოგიურად აქაც პირდაპირ დავიწყებ ამოცანის ამოხსნას. რადგან ბეტა არის, თეტა არის აქ აი ეს მახვილი კუთხე, მისი მოსაზღვრე კუთხე, თქვენ ეს ნახატი გადმოიხატეთ ისევ თავიდან, იქნება 180 გრადუს მინუს თეტა. ხოლო გამას მოსაზღვრე იქნება 180 გრადუს მინუს გამა. აქ ჩვენ უკვე ვიცით, რომ 4-ვე კუთხის ჯამი არის 360 გრადუსი. წინ ამოცანაში ვისაუბრე, ამიტომ აქ აღარ შევჩერდები და პირდაპირ შევკრებავ. ანუ ალფას მიმატებული ბეტა, მიმატებული 180 გრადუს გამოკლებული გამა და 180 გრადუს გამოკლებული თეტა უდრის 360 გრადუსს. გასაგებია უნდა შევკრიბოთ, დავალაგოთ. როგორც ატყობთ, აქ არის ყველგან ალფა პლუს ბეტა, ბეტა პლუს გამა და ასე შემდეგ, ამიტომ 180 და 180 360 რო გადავიტანთ ტოლობის მარჯვენა მხარეს, შეიკვეცება და მექნება 0. ამ გამას და თეტას გადავიტან მარჯვენ და მივიღებთ, რომ ალფა პლუს ბეტა უდრის გამას პლუს თეტა. ანუ რა გამოვიდა? მე უნდა მოვძებნო ამ 4 სავარაუდო პასუხიდან ის სადაც აი ეს ტოლობა სრულდება. აშკარა არის რომ ალფა პლუს ბეტა უნდა მოვძებნო ერთადერთი არის სადაც ალფა პლუს ბეტა უდრის რაღაცას, აშკარა ჩანს რომ ეს არის G პასუხი. ანუ აქაც შემოვხატე G და ეს ამოცანაც ჩავთვალოთ რომ ამოხსნილია. კიდევ ერთხელ მინდა ნახატს მივაქციო ყურადღება. წინა მაგალითში ის ორი წრფე თითქოს პარალელური იყო, აქ აშკარად ჩანს რომ არ არის პარალელური და აქ დაბნევის შანსი უფრო ნაკლები არის. მაგრამ მაინც ამას ყოველთვის ვიტყვი რომ ნახაზი მაინც არის პირობითი. გადმოიხატეთ, დახატეთ, დაწერეთ და იმჯელეთ ამოცანის პირობის მიხედვით და არა ნახაზის მიხედვით. კარგით, გავაგრძელეთ. შემდეგი ამოცანა. ანუ შემდეგი ამოცანა ეს არის მე შევეცადე რომ შემერჩია არა მარტო ნახაზების მიხედვით, არამედ ნებისმიერი მოცემულობით. ანუ როდესაც კუთხე ნახატი არ იყო და იმ მოცემულობით უნდა გვესაუბრა. ანუ მე მგონი კითხულობთ, ხო? პარალელოგრამის დიაგონალი მის ორ გვერდთან ადგენს 27 გრადუსიან და 46 გრადუსიან კუთხეებს. რისი ტოლია პარალელოგრამის ბლაგვი კუთხე. აქაც არ გავჩერდები, მე ამ განმარტებებს ასე თუ ისე ზუსტად გეტყვით, აქაც არ გავჩერდები პარალელოგრამის ზუსტ განმარტებაზე. მოკლედ დავხატავ და გეტყვით რა უნდა გავაკეთოთ. ცხადია, როდესაც აკეთებთ ტესტურ დავალებას, როგორც აი ეს არის. აქ არ გჭირდებათ მოცემულობის დახატვა, დაწერა, არ გჭირდებათ რო იტყვიან ბევრი ჩანაწერი, თქვენ შეგიძლიათ მარტო პასუხი მიიღოთ და ამით შეასრულოთ. ანუ პარალელოგრამი არის ოთხკუთხედი, რომლის მოპირდაპირე გვერდები არის პარალელური და დიაგონალი არის მოპირდაპირე წვეროების შემაერთებელი მონაკვეთი. ანუ ეს არის ჩვენი პარალელოგრამის დიაგონალი. რას გვეუბნება ამოცანა? ამოცანა მეუბნება, რომ ეს დიაგონალი გვერდებთან ადგენს 27 გრადუსიან და 46 გრადუსიან კუთხეებს. ანუ მე თუ დავხატავ კუთხეებს, რომელსაც ადგენს დავუშვათ, ასოები დავაწეროთ A, B, C, D,
მაგალითად AC დიაგონალი თუ ადგენს AD-სთან და DC-სთან კუთხეებს. ანუ AD კუთხე აი ეს A კუთხე AD-სთან შედგენილი, ანუ კუთხე CAD იყოს თქვათ 27 გრადუსი და კუთხე CD-სთან შედგენილი, ანუ კუთხე ACD იყოს 46 გრადუსი. ეხლა რატო მოვიტანე ეს ამოცანა აი ამ დღევანდელ ვებინარზე? თითქოს აკავშირშია ეს პარალელოგრამის თვისებებთან ან რაღაცასთან. მე შემეძლო სულ მარტივად გამომეთვალა ის, რასაც ამოცანა მეუბნება. რადგან CD და AB პარალელურია, კუთხე ACD, ანუ აი ეს ორი ხაზით მოხაზული კუთხე და კუთხე BAC არის შიგა ჯვარედინი კუთხეები. ანუ რადგან შიგა ჯვარედინი კუთხეებია, ისინი ტოლია. იმიტომ რომ ვიცით რომ შიგა ჯვარედინი კუთხეები ტოლია. ანუ მე შემიძლია პირდაპირ თქვა რომ კუთხე BAC აქედან გამომდინარე, კუთხე BAC უდრის იგივე 46 გრადუსს. და ამოცანის პირობაში მეკითხებიან მართალია ბლაგ კუთხეს, D კუთხეს, მაგრამ მოდი მე ჯერ מחვილ კუთხეს ვიპოვნი. ანუ ვიპოვნი BAD კუთხეს. ну ცხადია რომ BAD კუთხე იქნება ამ ორი კუთხის ჯამი. ანუ BAD იქნება 27 გრადუსს იმატებული 46 გრადუსი. ცხადია ის იქნება 73 გრადუსი. და უკვე კუთხე BAD და კუთხე CD-ა, აი ეს ჩემი საძიებელი კუთხე. აი ეს ჩემი საძიებელი კუთხე არიან შიგა ცალმხრივი კუთხეები. ორი პარალელური AB და CD-ა და გადაკვეთილია AD-ი. AB და CD პარალელური და გადაკვეთილი AD-ი. აი თუ გინდა გავაგრძელებ ამ AD-ს, რომ გაიაზროთ რაზე მაქვს საუბარი. რომ ორი პარალელური წრფე გადაკვეთილია მესამით. ცხადია, კუთხე BAD და საძიებელი კუთხე იქნება შიგა ცალმხრივი კუთხეები. შიგა ცალმხრივზე ვიცით რომ ჯამი არის 180, ამიტომ ჩემი საძიებელი კუთხე D ტოლი იქნება 180 გრადუსს გამოკლებული 73 გრადუსი. გასაგებია რომ ეს არის 107 გრადუსი. მოძებნოთ სად არის 107? აი ჩვენი 107 გრადუსი. ეხლა თქვენ მეტყვით რომ რატო ვიწვალეთ ამდენი? აშკარად ჩანდა რომ სამკუთხედი ACD შეკრული სამკუთხედი, ანუ გვაქვს სამკუთხედი ACD, ორი კუთხე თუ ვიცით, მესამე კუთხეს მარტივად ვიპოვნით 180 გამოვაკლებთ მათ ჯამს. რა თქმა უნდა, ეს გზაც სწორია. რა თქმა უნდა, ესეც სამართლიანი გზა არის. უბრალოდ მე მინდოდა შიგა ჯვარედინი კუთხეების და შიგა ცალმხრივი კუთხეების არსებობა აქედანვე მეთქვა თქვენთვის და ამაზე ყურადღება გამემახვილებინა. ანუ პარალელოგრამი იქნება მომავალში, ტრაპეცია იქნება, მართკუთხედი იქნება თუ კვადრატი იქნება, ყოველთვის დაიმახსოვრეთ ერთი რამე, რომ თუ არის აი ამ ჩამოთვლილ ფიგურებში გავლებული დიაგონალი პარალელურ გვერდებთან ის აუცილებლად შეკრავს შიგა ჯვარედინ ტოლ კუთხეებს. ანუ მერეც დამჭირდება და ეს ამიტომ ახლავე ვამბობ, რომ აი ეს კუთხე CAD და მისი შიგა ჯვარედინი BCA, აი ეს ორი კუთხე აუცილებლად არის ერთმანეთის ტოლი და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ტოლი არის ყოველთვის ნებისმიერ პარალელოგრამში, ნებისმიერ მართკუთხედში, ნებისმიერ ტრაპეციაში. აშკარა არის, რომ ახლა ტრაპეციაში უკვე ფერდები აღარ იქნება პარალელური, მე ვამბობ პარალელურ გვერდებთან შედგენილი კუთხეები. ცხადია, რომ მე აქ თუ გავავლებ BD-ს, BD ცოტა ცუდად. აი ხა BD-ს თუ გავავლებ, აქაც მიიღება შიგა ჯვარედინი კუთხეები და აქაც უნდა დავიმახსოვროთ, რომ ეს შიგა ჯვარედინი კუთხეები ტოლია. ანუ კუთხე აი ეს სამად მოხატული BCD და BDA.
აი ეს სამად მოხატული კუთხეები ასევე შიგა ჯვარედინი და ერთმანეთის ტოლი კუთხეებია. იმიტომ მოვიტანე ეს ამოცანა აქ, რომ აი ეს მომავლისთვის რო დამჭირდება აქედანვე გწოდნოდა. ანუ ეს შიგა ჯვარედინი, შიგა ცალმხრივი, ვერტიკალური, მოსაზღვრე კუთხეები გჭირდება ყოველთვის. მათემატიკის სპეციფიკა ზუსტად ეს არის, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც თქვენ თითქოს ისწავლეთ ადრე ან ძალიან მარტივი იყო, ეხლა აღარ მჭირდება და ახალი საკითხი სხვა რამეს მოითხოვს. არა, მათემატიკაში ყველა საკითხი საჭირო არის. ანუ ეს, რასაც ეხლა გავდივართ, სადღაც აუცილებლად დაგჭირდება და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. შემდეგი, ეს არის აი ხა გავშლი ცოტა გავაფართოვებ, რომ დავინახო რაზეა საუბარი. კიდე ცოტა გავაფართოვებ. აი ეს, მე მგონი ჩანს რა არის ამოცანაში და კი ბატონო, აი ასე იყოს და მოდი წავიკითხოთ რა არის ამოცანაზე. ესე იგი, მოცემულია რაღაც ABC კუთხე და A წრფე ABC კუთხის გვერდებს კვეთს P წერტილში და Q წერტილში. ისე როგორც ეს სურათზეა გამოხატული. იპოვნეთ ABC კუთხის სიდიდე, თუ კიდე გემეორებთ, თქვენ არ გთხოვენ ტესტური, ანაშეს შემოსახატი ამოცანების ამოხსნებს სრულყოფილად. არ გთხოვენ მოცემულობის ჩაწერას, არ გთხოვენ ამოხსნის მთლიან პროცესს. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია ასეთი, რომ როდესაც ეკრანზე გამოჩნდება ამოცანა, ნახატი გადმოიხატეთ თქვენს რვეულში. ზუსტად მაგიტომ გთხოვეთ, რომ რვეული პასტა გქონდეთ, რომ გადმოიხატოთ. ანუ ჩათვალეთ, რომ ეს გადმოხატული გაქვთ და აქვე შეგიძლია მიაწეროთ ის სიდიდეები, რომელიც ამოცანამ მოგცათ. კუთხე APQ, ანუ აი ეს კუთხე არის 85 გრადუსი. და კუთხე PQC, აი ეს კუთხე, პლაგვი კუთხე არის ამოცანის პირობის თანახმად 135 გრადუსი. აშკარა არის, რომ B კუთხეს მეკითხებიან, ამიტომ ბევრს აღარ გავაგზავნებთ, როგორც წინა მაგალითებშიც, ცხადია, რომ უნდა ვიპოვნოთ მოსაზღვრე კუთხეები. ანუ უნდა ვიპოვნოთ PQB კუთხე, აი ეს კუთხე. გასაგებია, რომ კუთხე PQB იქნება 180 გამოკლებული 135 და ეს იქნება 45 გრადუსი. ანალოგიურად მოსაზღვრე არის BPQ-ც, ანუ აი ასე დავხატავ ამ კუთხეს, ანუ ეს კუთხე BPQ იქნება 180 გრადუს გამოკლებული 85, რომელიც არის 95 გრადუსი. ანუ ორი კუთხე სამკუთხედში ვიცით და ჩემი საინტერესო ABC კუთხე, იგივე PBQ კუთხე, ანუ კუთხე ABC იქნება 180 გრადუს გამოკლებული მიღებული ორი კუთხის ჯამი, ანუ 45-სა და 95-ის ჯამი. გასაგებია, რომ ეს არის 180 გამოკლებული 140 გრადუსი და საბოლოოდ მივიღებთ 40 გრადუსს. მოვძებნოთ ამოცანის პირობაში, სად არის 40G. ანუ პასუხი არის G40. აქაც ეხლა ბევრს აღარ ვისაუბრებ, მოსაზღვრე კუთხეების განმარტება დამჭირდა, მოსაზღვრე კუთხეების თვისება, რომ ჯამში 180-ია, ის გამოვიყენეთ და ნახატიდან პირდაპირ მივიღე პასუხი. გავაგრძელოთ. როგორც ატყობთ, მე დალაგებული გამხდები, რომ საკმაოდ მარტივიდან, ანუ პირდაპირ განმარტების რადიანის განმარტების მქონე კუთხიდან გადავედი ნელ-ნელა რთულისკენ და რთულისკენ. აი, მომდევნო ნახატი. მე ახლა აღარ გავადიდებ, იმიტომ რომ ამ ამოცანის რამოდენიმე ამოხსნა მინდა რომ გითხრათ, იმიტომ რომ
სხვადასხვა ვარიანტები არის ამის ამოხსნის. ცოტა აი ასე გამოვწიოთ და კი ბატონო. მას ასე. რა გვაქვს ნახატზე? სურათზე დაყრდნობით იპოვნეთ კუთხე ACB-ს გრადუსული ზომა. თუ AC და BC მონაკვეთები A და B პარალელურ წრფეებთან შესაბამისად 58 გრადუსიან და 12 გრადუსიან კუთხეებს ადგენენ. ანუ უყურეთ, მეკითხარით თუ ნახატს არენდოთო და ზუსტად მაგაზია მიგითებული რომ ამოცანაში პირდაპირ წერია რომ A და B წრფეები არის პარალელური. A და B წრფეების პარალელობა პირობაში მოქცეს. ამიტომ ისევ იგივეს ვიმეორებ, თუ ნახაზმა თითქოს მოგატყუათ და უიმე ეს ხო პარალელურია, არამც და არამც. ამოცანის პირობაში თუ არ წერია რომ A და B არის პარალელური, ესე იგი თქვენ უნდა იგულისხმოთ რომ შეიძლება არ იყოს პარალელური. შეიძლება იყოს. გააჩნია მე რა მოქმედებები უნდა შეასრულოთ. აქ პირდაპირ მეუნებიან რომ A და B პარალელურია. ანუ თუ დამჭირდება ეს შიგაჯვარედინი, შიგაცამხრივი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი შემიძლია გამოვიყენო. და მეკითხებიან ცხადია კუთხე ACB-ს, აი ამ კუთხეს მეკითხებიან. მე ახლა იმიტომ არ გავადით ნახატი, იმიტომ რომ მინდა ამოხსნები გავაკეთო ორნაერად, ამიტომ ცოტა სწრაფად გავაკეთებ, რომ თქვენთვის გასაგები იყოს. ანუ პირველი გავაკეთოთ, როდესაც ნახატი ასე რომ ვთქვათ, შევსებულია ისე რომ გამოჩნდეს აი შიგაჯვარედინი და რაღაცა კუთხეები. ანუ მე მაქვს ჩემი პარალელური 2 A და B წრფე. A წრფე მისი პარალელური B წრფე და ეხლა უყურეთ ნახატს გავაგრძელებ და AC-ს გავაგრძელებთ B წრფის გადაკვეთამდე. ანუ მე ვამბობ რომ აი ეს AC რომელიც იყო აი აქ გავაგრძელე ბოლომდე. აი აქამდე. და მე BC რომელიც არის ეს დავტოვე ხელუხლებლად. ანუ აი ესე შევავსეთ ჩემი ნახატი. დავაწეროთ ახლა ასოები და ვნახოთ რა გამოგვივა. ანუ გვაქვს A წერტილი, გვაქვს C წერტილი, გვაქვს B წერტილი და აი ამ წერტილს დავარქვათ დავუშვათ D. A და B პარალელური წრფეები გასაგებია და ამოცანის პირობა. როგორც გითხარით, ამოცანის პირობა აუცილებლად კარგად უნდა გავიაზროთ და აი აქ შეძლებს დაგვარად მივახატოთ ნახატზე. გვეუბნებიან რომ AC წრფე 58 გრადუსიან კუთხეს ადგენს, ხოლო BC 12 გრადუსიანს. ანუ აშკარა არის რომ AC-ს შედგენილი კუთხე არის აი ეს კუთხე. აი აქ დავაწეროთ თქვათ MAC. ანუ კუთხე MAC არის 58 გრადუსი. ასევე ვიცით ამოცანის პირობიდან რომ BC B-სთან ადგენს 12 გრადუსიან კუთხეს. ანუ აი ეს კუთხე CBD, კუთხე CBD არის 12 გრადუსი. როგორ მივიდეთ აი ამ ჩვენ ACB კუთხესთან? მე მჭირდება ACB კუთხე. აშკარა არის რომ რადგან გადაკვეთს AD ორ პარალელურ წრფეს, აი ეს A კუთხე და D კუთხე არის ცალმხრივი კუთხეები და მე აუცილებლად მარტივად შემიძლია ვიპოვნო CDB კუთხე. ანუ ვამბობ რომ კუთხე CDB ეს არის 180 გამოკლებული A კუთხის სიდიდე, რომელიც არის 58 და გამომივა ეს არის 122 გრადუსი. ანუ კუთხე CDB აი ეს კუთხე რომელიც აქ მქონდა. გამომივიდა 122 გრადუსი. სამკუთხედია. ამ სამკუთხედში სამივე კუთხის ჯამი ვიცით რომ არის 180 გრადუსი, ამიტომ შემიძლია ვიპოვნო კუთხე BCD. ეს იქნება 180 გრადუსი
გამოკლებული ამ ორი მიღებული კუთხის ჯამი, ანუ 122 გრადუსის და 12-ის, რომელიც აქ მიწერია. გასაგებია ეს არის 134, ანუ მექნება 180 გრადუს გამოკლებული 134 და ეს იქნება 46 გრადუსი. ანუ ჩემი BCD კუთხე გამოვიდა 46 გრადუსი და BCD და საძიებელი ACB კუთხე არიან მოსაზღვრე კუთხეები. და რადგან მოსაზღვრე კუთხეები არის, მე თუ მინდა ვიპოვნო ACB, 180 უნდა გამოვაკლო 46. ანუ ჩემი, აი აქ დავწერე, საძიებელი კუთხე ACB იქნება 180 გრადუს, გამოკლებული 46 გრადუსი. ანუ ეს იქნება 134 გრადუსი. ანუ საძიებელი კუთხე ყოფილა 134, ანუ პასუხი არის D. მე მგონი გავარკვიეთ. ეხლა მოდი იგივე ამოცანაც და სხვანაირად ამოვხსნათ. რას გულისხმობ სხვანაირად ამოვხსნა? მე ასე არ გავაკეთებ, ცოტა სხვანაირად გავაკეთებ ამ ნახატს. ანუ მოვიქცევი შემდეგნაირად. იგივე ნახატი მაქვს, ოღონდ 10-ს კი არ გავაგრძელებ გადაკვეთამდე. პარალელურ წრფეებს გამოვიყენებ. ანუ მე მაქვს პარალელური წრფე A, აი ასეთი, პარალელური წრფე B და ორი მონაკვეთი, რომელიც არის AC, აი ასეთი და მეორე არის აი ასეთი. მოდი აი ამ B წრფის პარალელური გავავლოთ აი ამ C წერტილზე. ანუ მე გავავლოთ პარალელური, რომელიც არის A წრფის და B წრფის პარალელური, ოღონდ გადის აი აქ. ანუ მე მაქვს B წრფე, მე მაქვს A წრფე და გავავლე რაღაცა M წრფე, პატარა M-ით უნდა აღვნიშნო, M წრფე, რომელიც არის მათი პარალელური. რა ვიცი? ვიცი B აქ დავაწეროთ. ვიცი რომ აი ეს A კუთხე არის მოცემულობის მიხედვით 58 გრადუსი. თუ 58 გრადუსი არის, მაშინ აი ეს ACE კუთხე ACE ხო მისი შიგაცალმხრივი კუთხეა. ანუ ეს არის 180 გრადუს გამოკლებული 58. ანუ ეს არის 122 გრადუსი. ანუ ACE კუთხე, აი ეს კუთხე. გამოდის 122 გრადუსი. ეხლა მეორე პირობა მაქვს ამოცანაში, რომ აი ეს CB-სთან შედგენილი კუთხე არის 12 გრადუსი. მაგრამ რადგან პარალელური M და B, ხვდები რომ თუ ეს 12-ია, მაშინ მისი ჯვარედინი კუთხე ECB, აი ეს ECB ასევე არის 12. და საძიებელი კუთხე ACB იქნება 122 პლუს 12, ანუ 134. შეხედოთ როგორ მარტივად გამოვიდა. ანუ პარალელური წრფის გავლებამ, შიგა ჯვარედინი და შიგა ცალმხრივი კუთხეების გამოყენებამ მარტივად მიმაღებინა პასუხი. ანუ ამოცანის პასუხი 134 მივიღეთ შედარებით მარტივად, ვიდრე წინა შემთხვევაში. ორივე გზა რა თქმა უნდა სწორია. ორივე გზა მისაღებია, ამაზე პრობლემა არ არის. თქვენ როგორც ამოცანა ამოხსენით და სწორად მიიღეთ პასუხი, ამოხსნის გზას არ აქვს დიდი მნიშვნელობა, მაგრამ აშკარა არის, რომ მეორე შემთხვევაში უფრო ნაკლებ დროს დავხარჯავდით. კარგით, მე მგონი გავარკვიეთ ეს საკითხიც, გადავედით
ჩვენ გვაქვს ახლა მე-6 ამოცანა თუ არა, მე-7 ამოცანა. კარგით. დაახლოებით ცოტა უფრო განსხვავებული ამოცანა არის აქა. კი არის ისევ პარალელური წრფეები, მაგრამ აქ ცოტა სხვა მოქმედებებია საჭირო. კარგით ბატონო, ესეც გავარკვიეთ. ესე იგი, რა გვაქვს ამოცანაში? მოცემული გვაქვს ისევ და ისევ პარალელური ადაბ წრფეები და A წერტილიდან გავლებული არის AB, AC მონაკვეთები, როგორც ხედავთ და A-სთან და B-სთან მიღებული კუთხეებით 15 და 65 აწერია ნახაზს. ნახაზზე მითითებული გრადუსული ზომების მიხედვით იპოვნეთ კუთხე BAC. ანუ მე მთხოვენ აი აქ BAC კუთხეს. აი ამ კუთხეს მთხოვენ. აი ესაა ჩემი საძიებელი BAC კუთხე. ცხადია მე ეს იმიტომ მაქვს რომ ის შიგაჯვარედინი და შიგაცალმხრივი კუთხეები გამოვიყენო, როგორც ხედავთ 65-ის შიგაჯვარედინი კუთხე არის აი ეს მოხატული კუთხე და ის ცხადი არის 65 გრადუსი. სამკუთხედს რომ ხედავთ ზემოთ, ამას დავაწეროთ მაგალითად D, ADB-ს მისთვის ერთი კუთხე ვიცით, ეს არის 15 გრადუსი და 65-ის მოსაზღვრე კუთხე არის ADB. ანუ მე პირდაპირ შემიძლია ვიპოვნო, რომ კუთხე ADB არის 180 გამოკლებული 65, ანუ 115 გრადუსი. ანუ კუთხე ADB-ც ვიპოვნეთ. აი ეს არის 115 გრადუსი. აშკარა არის რომ უკვე ჩემი საძიებელი კუთხე A მე რო ვიპოვნო 180 გრადუსს უნდა გამოვაკლო ორი კუთხის ჯამი 115 გრადუსს პლუს 15 გრადუსი. ეს არის 130, 180 გამოვაკლოთ 130 იქნება 50 გრადუსი. ანუ ჩემი პასუხი ყოფილა 50 გრადუსი. მოვძებნეთ პასუხი 50, ეს არის B. შევხედოთ, ნახაზი თითქოს საკმაოდ რთული არის, იქ ორი პარალელური, კიდე რაღაცეები გავლებული არის, ერთი მონაკვეთი, მეორე მონაკვეთი, მაგრამ ამოხსნა საკმაოდ მარტივია. წინა ამოცანის თან შედარებით ეს უფრო მარტივია, იმიტომ რომ აშკარად ჩანს შიგაჯვარედინი კუთხეები 65 და 65, C-სთან და D-სთან. წინა ნახაზში მთლად ასე არ იყო. იქ ჩვენ მოგვიწია შიგაჯვარედინი კუთხეების მიღება, ასე რომ ვთქვათ. კარგი, ესეც მე მგონი გასაგებია, გადავედით შემდეგზე. მერვე ამოცანა. ეს ერთად იმიტომ ჩავდე, რომ იქ ნახაძე იყო მითითებული ყველაფერი. აქ ნახაძე არ არის მითითებული. მაგრამ დაახლოებით ზუსტად იგივე ამოცანაა. მოდი ვნახოთ რა ხდება ამოცანაში. ესე იგი, ისევ და ისევ გვეუბნებიან რომ A და B პარალელური წრფეებია. კიდევ ერთხელ მიაქციეთ ყურადღება, A და B რო პარალელურია, ამოცანაში თვითონ გვეუბნებიან. თვითონ გვიწერენ აი ამას. კარგით. უნდა ვიპოვნოთ კუთხე ACB, აი ეს ზემოთ მოქცეული კუთხე ACB, აი ეს კუთხე უნდა ვიპოვნოთ. თუ რა ვიცით? თუ ვიცით რომ AC A-სთან ადგეს 17 გრადუსიან კუთხეს, ანუ აი ეს კუთხე არის 17 გრადუსი. მოდი აქ დავაწეროთ ABCD და დავწეროთ რომ კუთხე CAD უდრის 17 გრადუსს. ხოლო CB B პარალელურ წრფესთან ადგენს 53 გრადუსიან კუთხეს.
ანუ აი ეს კუთხე არის 53 გრადუსი. იქ არ დაეტია 17 და ამიტომ აღარ დავწერე. ანუ კუთხე B უდრის 53 გრადუსს. ანალოგური ამოცანა ბევრს აღარ გავაგრძელებ, ცხადია რომ მისი ჯვარედინი კუთხე არის ABD, ანუ აი ეს კუთხეც არის 53, ანუ ეს უდრის კუთხე ADB-ს და უკვე აშკარაა რომ უნდა ვიპოვნოთ ADC კუთხე. ანუ კუთხე ADC იქნება 180 გამოკლებული 43, ანუ ეს იქნება 127 გრადუსი. ანუ მივიღეთ ჩემი საინტერესო ADC, მაგრამ ჩვენ C კუთხეს გვთხოვენ. ანუ კუთხე C, როგორც წინა მაგალითში იქნება 180 გრადუსს, სამკუთხედის კუთხეების მიხედვით, გამოკლებული 17-ის და 127-ის ჯამი. ანუ 17-ს მიმატებული 127 გრადუსი. ეს იქნება 180 გრადუს გამოკლებული 154 და აქ იქნება 26 გრადუსი. ანუ ჩემი საძიებელი C კუთხე ყოფილა 26 გრადუსი. აი D ყოფილა 26 გრადუსი. ის პირველი და ეს მეორე ამოცანა გავდა ერთმანეთს, გავდა კი არა, თითქმის ერთ და იგივე იყო, ხა რატომ ჩავდევი აქ? საქმე ის არის, რომ ნახატში იქ მიწერილი იყო ეს რიცხვები. ანუ ეს კუთხე 53 და 17 და აქ არ ეწერა. რო არ და ასე იგი დაბნება რო არ მომხდარიყო, ამიტომ ისევ და ისევ იგივე პრინციპს გთხოვთ, რომ გადმოხატეთ ნახატი რაც შეიძლება დიდად და დაწერეთ ამოცანაში მოცემული ყველა პირობა. თუ Z მიაწერთ, არ არის ცუდი, კარგია, გააჩნია მე როცა გართულდება ნახაზები და ბევრი ინფორმაცია იქნება, მონაკვეთის სიგრძეები, ფართობები, პერიმეტრები, უკვე ნახატზე მიწერა ცოტა გაართულებს საქმეს. მაგრამ როდესაც ასეთი ელემენტარული არის, აქ ასე ვთქვათ, ნახატზევე დაწერა რაღაცეების პრობლემა არ არის. კარგით, გავაგრძელეთ. შემდეგი ამოცანა არის აი ასეთი ტიპის ამოცანა, აქაც ისევ პარალელურ წრფეებზე არის საუბარი და ამიტომ აი ესე გავაკეთებ, რომ Z-ვე მოგვიხერხდეს მიწერა რაღაცეების. ბატონო. ესე იგი, რას გვეუბნება ამოცანა? ამოცანა გვეუბნება, რომ მოცემული გვაქვს. შეხედეთ, რამდენიმე წრფი არის აქ გავლებული. 1, 2, 3, 4. ყველა ეს წრფე სხვადასხვანაირად არის გავლებული, მაგრამ ამოცანაში ისევ მიწერილია, რომ A და B არის პარალელური. ანუ აი ამას მიაქციეთ ყურადღება და არა კიდევ სხვა რამეს. აქ არ ვიცი, ბევრი რამე შეიძლება ასე ვთქვათ, ჩათვალოთ, მაგალითად ჩათვალოთ, რომ D და A არის მართობული, იმიტომ რომ აქ თითქოს მართკუთხეს ადგენენ და აქედან გამომდინარე ეს თუ 90-ია, ეს 38-ია, მოდი ვიპოვნოთ ალფა და ასე შემდეგ. მაგრამ აშკარა არის, რომ ეს ამოცანის პირობაში არ წერია და ამის გაკეთება იქნება ცდარი. მაგრამ რას გვეუბნება პარალელობა? პარალელობა მეუბნება, რომ კუთხე, აი აქ მოდი ასოებს დავაწერ, ეს იყოს O, ეს იყოს ვთქვათ A და აქ იყოს ვთქვათ B. მეუბნება, რომ კუთხე აი ეს ABD და კუთხე 135 არიან გარე ცალმხრივი კუთხეები. ანუ ისინი ტოლია. გარე ცალმხრივი კუთხეები, ანუ ისინი ტოლია. ანუ კუთხე AOB მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ არის 125 გრადუსი. AOB, კიდევ მეორე ვიყურე, პარალელურია A და B, გადაკვეთილია D-ით. პარალელური გადაკვეთილია D-ით.
125 და AOB არის შიგა ცალმხრივი კუთხეები. ანუ ტოლია. მე მივიღე AOB, მაგრამ 38 ისევ თეორია მეუბნება, რომ აი ეს 38 და კუთხე KOB არიან ვერტიკალური კუთხეები და ისინიც აშკარად ტოლები არიან. ანუ ეს არის 38 გრადუსი. მთლიანი კუთხე თუ არის 125, KOB თუ არის 38, აშკარა არის, რომ ჩემი ალფა იქნება 125 გრადუს გამოკლებული 38 გრადუსი. და ეს იქნება 87 მოიცეთ ბოდიშით ოთხმოცდაშვიდი გრადუსი, აქ რატო ვაწერე 87? რაღაცა შეცდომით არის პასუხი. თუ იქით ხო არა მაქვს მე პასუხი იქით ხო არა მაქვს ბოდიშით. იქით ამაქვს ეთყობა ABGD და E უნდა იყოს იქით. 80 მოკლედ აქ არის 87 გრადუსი. 125 და ეს 125 ერთმანეთის ტოლია და შესაბამისად ეს იქნება 87 გრადუსი. კარგი, გავაგრძელეთ. შემდეგი აქ უბრალოდ ნახატი ახლა არ გამოჩნდა და ნამდვილად გამოვაჩენლო იტყვიან. გავაგრძელეთ შემდეგი ნახატი რა იქნება. ეს იყო მე-9, თუ არ ვხდები, ეს არის მე-10. აქაც შევხედოთ ისევ და ისევ ტექსტური ამოცანა მაქვს, ნახატი არა მაქვს, მაგრამ აქაც ვიყენებ აი იმ თეორიას, რომელიც თქვენ ძალიან ადრე გაქვთ ნასწავლი, სადღაც მე-6, მე-7 კლასში და ამიტომ აღარ ვამახვილებ ყურადღებას. ანუ ისევ და ისევ პარალელოგრამი გვაქვს. ანუ გვაქვს პარალელოგრამი და პარალელოგრამის კუთხეებზე ვიცით რაღაც მონაცემი. ანუ გვაქვს პარალელოგრამი აი შევეცადე რომ ნახატი ცოტა კარგი ყოფილიყო. კი ბატონო, და გვაქვს გავლებული და არაფერი გავლებული, უბრალოდ პარალელოგრამის მახვილი კუთხე, ბლაგვი კუთხე 26-ით მეტია მის მახვილ კუთხეზე. რას უდრის პარალელოგრამის უდიდესი კუთხე, ცხადია ბლაგვი კუთხე. ანუ ჩვენ გვაქვს ABCD პარალელოგრამი და პარალელოგრამის ორი კუთხე, ერთი მახვილი და ერთი ბლაგვი. გვეუბნებიან, რომ ბლაგვი არის 26-ით მეტი. ამ ტიპის დავალებებში ჯობია რომ დავწეროთ ცვლადებით. ეს კუთხე იყოს x-ი, რადგან ბლაგვი მეტია, ეს იქნება x + 26 გრადუსი. და ისევ, რადგან ორი პარალელური წრფე არის, გადაკვეთილია მე-13 AB-ი, ეს არის შიგა ცალმხრივი კუთხეები და მათი ჯამი არის 180 გრადუსი. ანუ მე უკვე შემიძლია რომ x მიმატებული x + 26 არის ჯამი 180 გრადუსი. ეგ შიგა ცალმხრივი კუთხეების ჯამის მიხედვით. აქედან ახლა x-ი მარტივად მოიძებნება, 2x-ი უდრის 26 გამოვაკლდება, იქნება 154 და x-ი იქნება 154-ის ნახევარი, ანუ 77 გრადუსი. ანუ ჩვენი A კუთხე გამოგვივიდა 77. ამოცანა გვეუბნებოდა ბლაგ კუთხეს,
ანუ ბლაგვი კუთხე რო ვიპოვნოთ, ანუ კუთხე B რო ვიპოვნოთ, 77-ს უნდა მივუმატოთ 26. ანუ ეს იქნება 103 გრადუსი. 103 გრადუსი, აი აგერ არის B მივიღეთ 103 გრადუსი. ესეც ისევ და ისევ პარალელოგრამის თვისებებში ის რაც ახლა ვთქვით რომ ერთგვერდთან მდებარე კუთხეების ჯამი 180 არის, მოდის ზუსტად აი ამ პარალელურის მესამეთი გადაკვეთიდან. ანუ დღევანდელი საკითხებიდან მოდის ის პარალელოგრამის თვისებები, რომლებიც პარალელოგრამშია. კარგი, აქაც მე მგონი რამდენიმე ამოცანა დაგვრჩა. მე-11. აი ესეც კიდევ ვიმეორებ. შევეცდები რომ Z-ვე ნახატზე ვიმუშაო. აი ეს. ანუ რა გვაქვს ამოცანაში? ამოცანაში გვაქვს ასეთი რამე, რომ მოცემული არის A, B, D, E, A, B, D, E ტეხილი და C წერტილი არის მასზე აღებული ისე რომ A, B, C სამკუთხედი და C, D, E სამკუთხედი, A, B, C და C, D არის ერთმანეთის მსგავსი სამკუთხედი. მსგავსობა აქ უბრალოდ კუთხეების ტოლობით მჭირდებოდა და ზუსტად იმიტომ ჩავთვალე რომ ეს აქ უნდა რო იტყვიან ჩამესვა. აშკარა არის რომ B და D კუთხე არის ბლაგვი კუთხეები და რადგან მსგავს სამკუთხედებში კუთხეები ტოლია B კუთხე და D კუთხე ტოლია, არ ვიცი მისი გრადუსული ზომა, მაგრამ ვიცი რომ კუთხეები B და D ტოლია, ასევე შესაბამისი მახვილი კუთხეები ტოლია. A კუთხე უნდა იყოს C, D, F-ის რომელიღაცა კუთხის ტოლი, მახვილის. ცხადია 30 და 40 ვერ იქნება ერთმანეთის ტოლი. ანუ გამოდის რომ 30 ყოფილა CDE. ანუ კუთხე CDE ყოფილა 30 გრადუსი. ზუსტად ანალოგიური მსჯელობით აქ თუ 40 გრადუსი არის, BC-აც ყოფილა 40 გრადუსი. ანუ კუთხე BCA ყოფილა 40 გრადუსი. რას გვეკითხებიან? გვეკითხებიან კუთხე ACS. აი ამ დიდ კუთხეს მეკითხებიან, აი ამას. აშკარა არის რომ აქ გაშლილი კუთხე არის მთლიანი BCD 180 გრადუსი და ჩვენი საძიებელი კუთხე ACE იქნება 180 გამოკლებული ამათი ჯამი, 30-ის და 40-ის ჯამი. აქ არის 70, 180 გამოაკლდება 70, იქნება 110 გრადუსი. ესეც საკმაოდ მარტივი ამოცანა გამოდგა. უბრალოდ მსგავსება რადგანაც იყო, იმიტომ გადავიტანე ცოტა ბოლოსკენ. ავაგრძელოთ. დაგვრჩა მე-13 და მე-14 ამოცანა. აქაც შევეცდები რომ ნახატზე დავწერო რაღაცეები. აი მე მგონი დავტევთ. აი ასეა. ანუ რა გვაქვს ამოცანაში? ამოცანაში გვაქვს ასეთი რამე რომ A წერტილიდან გავლებული არის A, B და AC მხებები. რისი ტოლია კუთხე DBC. აი ამ კუთხეს მეკითხებიან. აი ამ კუთხეს მეკითხებიან. თუ ვიცით რომ აი აქაც მიაქციეთ ყურადღება A, B და CD რო პარალელურია, A, B და CD რო პარალელურია, ეს ორი რო პარალელურია, პირობა მითხრა თვითონ. პარალელურია და ვიცით BAC კუთხე. ანუ ვიცით კუთხე BAC. ანუ ეს კუთხე BAC არის
მოდი აქვე დავწე იქ ცოტა გამიჩნდება კუთხე BAC არის 40 გრადუსი. ჩვენ დავალება არის ვიპოვნოთ აი ეს გრადუსული ზომა. პირველ რიგში მიგვიყვება რომ რადგან ეს ორი კუთხე არის პარალელური, მე თუ აი ამ AC-ს კარგად გავაგრძელებ, რომ დავინახოთ, აი ესე თუ გავაგრძელებ, გამოგვივიდა რომ ორი პარალელური წრფე გადაკვეთილი არის მესამე წრფით. ანუ ეს კუთხე BAC და DC აი ეს კუთხე არის შიგა ცალმხრივი კუთხეები. და ცხადია, აქ თუ დავაწე რაღაცა M100-ს, გამოგვივა რომ DCM კუთხე DCM იქნება ისე 40 გრადუსი. ანუ DCM-იც რადგან 40 გრადუსი არის, მე უკვე თვისებებს გავიხსენებ, აი ამ წრეწირის და ქორდის თვისებებს, აი ეს კუთხე DCM და ამ რკალზე დაყრდნობილი DBC კუთხე არის ერთმანეთის ტოლი. ანუ DCM და კუთხე DBC არის ერთმანეთის ტოლი. ანუ კუთხე DBC იქნება კუთხე DCM-ის ტოლი და ესეც იქნება 40 გრადუსი. ანუ გამოგვივიდა რომ საძიებელი კუთხე ყოფილა 40. სად არის 40 გრადუსი? აი ასე. კარგით. მე მგონი ბევრი საკითხები გავაკეთეთ. აქ ბევრი ვიმსჯელეთ და დაგვრჩა რამოდენიმე წუთი და რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ანუ რაც ჩვენ დღეს გავაკეთეთ, ეს იყო ორი პარალელური წრფის, შედეგად მიღებული კუთხეების, მოსაზღვრე კუთხეების, ვერტიკალური კუთხეების ერთმანეთთან ურთიერთობის შესახებ ამოცანების ამოხსნები. ეს ამოცანები ყველა, როგორც გითხარით, არის აღებული ჩვენი შაშანწინელი და იმ წინა წლების ეროვნული გამოცდების ბილეთებიდან. ანუ ის საკითხები, რაც ახლა განვიხილეთ, აუცილებლად მოგივათ ეროვნულ გამოცდებზე. შეიძლება ერთი საკითხი, შეიძლება ორი საკითხი, მაგრამ აუცილებლად შეგხვდებათ. ასე რომ ძალიან გთხოვთ, იმუშავეთ, იმეცადინეთ. ეს საკითხები, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ აბიტურიენტებისთვის საჭირო აბიტურიენტების დამხმარე წიგნების ნებისმიერ ვარიანტში, გინდა ეს იყოს თოფურიას წიგნები, გინდა ეს იყოს ყვაბერის წიგნები, მე სპეციალურად არ გითითებთ პარაგრაფებს და ნომრებს, იმიტომ რომ თქვენ რომლითაც მეცადინეობთ, ზუსტად იმ წიგნებში ეს საკითხები უფრო ვრცლად და უფრო ბევრი ამოცანა არის განხილული. ასე რომ შეგიძლიათ ეს საკითხები იქიდანაც განეხილოთ და განამტკიცოთ თქვენი ცოდნა. აი ეს იყო მოკლედ ის, რაც დღეს უნდა გვესაუბრა. მე მგონი არ იყო რთული საკითხები და ყველასთვის გასაგები იყო. ხვალ ჩვენ ვიკრიბებით ზუსტად იგივე დროს 4 საათზე და გელოდებით ყველას. კარგით, კარგად გზანდებოდეთ, ხვალამდე.